ვედი მე18 სამკურნალოდა წესებულებიდან ვიცავ გიორგი ბოსტოღანაშვილის ოფიციალურად ზურა ბოსტოღანაშვილის ინტერესებს. იგი არის მსჯავრდებულიც და ამავდროულად ბრალდებულიც, რამე თუ მას ასე ვთქვათ მოუწყეს დანაშაულის პროვოკაცია, რადგან 2008 წლიდან ამხილა არაერთი საჯარახულების დეპარტამენტის მაღალჩინოსანი მის მიმართ განხორციელებულ ძალადობაში, ასე ვთქვათ, თემის და ფსიქოლოგიური ზეწოლის ფაქტებთან დაკავშირებით, მას არაერთხელ მიუმართია გენერალური ინსპექციისათვის, სადაც გამოძიებაც იყო ამასთან დაკავშირებით. რა ფაქტებს ეხებოდა საქმე? ფსიქოლოგიურ ზეწოლას განიცდიდა იგი, ფიზიკურ ზეწოლას განიცდიდა იგი, ანუ მის მიმართ განხორციელებულს, და ამჟამად მან გამომატანა განცხადება, სადაც იგი მიუთითებს კონკრეტულ ბარებს. შეგიძლიათ თოთა მეკითხოთ ეს განცხადება? რომ ან წაიკითხეთ და გადავიღეთ. მოგახსენებთ, რომ ჩემს მიმართ განხორციელდა ძალადობა და პროვოკაცია დანაშაულის ჩამდენ ყოფილი საჯარახლულების დეპარტამენტის ნომერ 18 დაწესებულების უფროსის ვაჟა ცხვედიანის, უსაფრთხოების ყოფილი უფროსის გიორგი აღსაჯანიშვილის, რეჟიმის ყოფილი უფროსის ალექსანდრე თოლოდავას მხრიდან. გთხოვთ, მიიღოთ შესაბამისი ზომები, დაიწყოთ გამოძიება და დამკითხოთ ამ კონკრეტულ ფაქტებთან დაკავშირებით. აგრეთვე იგი მიმართავს ხელმეორედ მიმართავს არაერთხელ მიუმართია სახალხო დამცველისთვის, იგი მიმართავს სახალხო დამცველს, დამცველი ნუ ამჟამად არის, მაგრამ აპარატს მიმართავს და ითხოვს, რომ იმ განცხადებებს, რომელიც მან გააკეთა სახალხო დამცველთან, და ითხოვს, რომ სახალხო დამცველმა, დამცველის აპარატმა იშუამდგომლოს პროკურატურასთან ამ დამნაშავებთან. და ის დანაშაული რას ახებოდა, თქვათ, რის გამოც ის ციხეში იმყოფება ამჟამად? ამჟამად იგი ნარკოტიკული დანაშაულისათვის იხდის სასჯელს, უკვე 7 წელია რაც ის, და ახლა წაუყენეს ხელახალი, მაგრამ რალი დიდი ხანია წაუყენეს, მაგრამ მიმდინარეობს სასამართლოს ხდომები, მას ემუქრება 10-დან 15 წლამდე თავისუფლების აღდგენა. ხელახალი რას ახებოდა? ეს არის, ასე ვთქვათ, საჯარახლულების დაწესებულების მაღალჩინოსნების, ასე ვთქვათ, ცემის ფაქტი და მას მოუწყეს, ასე ვთქვათ, პროვოკაცია დანაშაულის. ანუ პატიმართ ბრალდება ციხის თანამშრომელთა ცემა. ცემა. ვითომ და ცემა. ეს იმ დროს, როდესაც იგი სამკურნალო დაწესებულებაში იმყოფება, მას დაზიანებული აქვს ხერხემალი, მას ძალიან უჭირს სიარული. იგი ძალიან ბევრი ავადმყოფობითაა დაავადებული, აქვს ზოგადი სისუსტე ამჟამადაც, და სხვათა შორის იმ კონკრეტული ფაქტის შემთხვევაში იგი მდგომარეობაში. თქვენ სახელდაგვარი? ადვოკატი ნონა ფილაური.